ქვეყანაში საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის მხრიდან გქონდეს თუ არა იმედი, რომ თუ ხელისუფლების ინტერესია მოსამართლეების დაშინება, მათზე ზეწოლა, მაშინ გამოიძიებს კი პროკურატურა ამ საქმებს. მადლობა ბატონო პავლე, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე მინდა მოვისმინოთ თქვენი შეფასება ამ სკანდალზე. დიდი მადლობა ჩართვისათვის და მე მინდა ვთქვა, რომ სიტუაცია მართლაც არ არის ისეთი, რომელსაც შეიძლება ყოველდღე წავაწყდეთ, ან ბევრ სხვადასხვა სახელმწიფოში შეიძლება კონდეს ადგილი. ეს ჩვენთან შეიძლება ხდებოდეს ესეთი რამ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე აცხადებდეს, რომ მოსამართლეებზე არის ამ ტიპის ზეწოლა, მათ შორის პირადი ცხოვრების კადრებთან დაკავშირებით, მათ ბიზნესთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. მე მინდა ვთქვა, რომ ასეთ შემთხვევაში პროკურატურის მხრიდან რეაგირებაზე ბუნებრივია, რომ კითხვის ნიშნები იქნება. და საზოგადოებამ ესეთი გზა ცადა ბევრ სხვა შემთხვევაში წინა წლების განმავლობაში და არც ერთ შემთხვევაში ლოგიკურ დასასრულამდე ეს დავა უშუალოდ პროკურატურის მხრიდან არ მისულა. ამიტომ ჩემი აზრით ამ შემთხვევაში ერთადერთი შედეგი რაც შეიძლება დაიდოს არის მეტი საჯაროობა ამ საკითხთან მიმართებაში. ეს არის ის, რაზეც აქცენტი უნდა ქონდეთ ალბათ მოსამართლეებსაც, საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებს გულისხმობ, იმ ადამიანებსაც, ვინც გულშემატკივრობს ამ ინსტიტუციას, ყველა იმ ადამიანს, ვისთვისაც მნიშვნელოვანია, რომ ზოგადად ისეთ ქვეყანაში არ ვიცხოვროთ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლე დააშანტაჟონ პირადი ცხოვრების კადრებით. ეს უნდა გამოვრიცხოთ ყველამ ერთად. ამიტომ პასუხი ამ ყველაფერზე არის არა პროკურატურაში, არამედ მეტ საჯაროობაში, საზოგადოების რეაქციაში, საზოგადოების დამოკიდებულებაში. მე ვნახე გუშინდელი ასე ვთქვათ შეფასებები პრეზიდენტის პრემიერ-მინისტრის მხრიდან და მზაობა გარკვეულწილად რომ პირადი შეხვედრაც მოხდეს ბატონ პაპუაშვილთან დარწმუნებული ვარ ასეთ შეხვედრის აუცილებლობაში, დარწმუნებული ვარ იმაში რომ ამ შეხვედრაზეც და საჯაროდაც ყველა ეს ფაქტი ზეწოლის რომელზეც საუბრობდა ბატონ პაპუაშვილი უნდა იყოს გამოაშკარავებული. ამის გარეშე კონკრეტულ შედეგებზე საუბარი ჩემი აზრით იქნება ძალიან და პრეზიდენტსაც რა საქმეებზე არის და კონკრეტულად რომელ მოსამართლეებზე, მაგრამ ბატონ პავლე, მე ისევ გავიხსენებ მარტს და მარტის მთავარ თემას მთელი თვე. ეს იყო ჩვენს ქვეყანაში. ერთ დაზუსტებას, ქალბატონ მინდა, ერთი დაზუსტება მინდა გავაკეთო. ძანეთ, გისმენ. აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ უნდა იყოს სხვა გამოაშკარავებული რომელი საქმე. მე არ მეგულება საკონსტიტუციო სასამართლოში საქმე, რომელიც შეიძლება იყოს უფრო მნიშვნელოვანი ან ნაკლებად მნიშვნელოვანი. თუ საკონსტიტუციო სასამართლოს რომელიმე მოსამართლეზე ერთი კონკრეტული საქმის გამო არის ზეწოლა, ეს არ ნიშნავს, რომ ამ საქმით დამთავრდება ყველაფერი. ამით მხოლოდ იწყება. თუ ეს ადამიანები ასეთ ტიპის შანტაჟს დაემორჩილებიან, რა თქმა უნდა, ესეთი რამ მოხდება ყველა სხვა შემთხვევაშიც. საკონსტიტუციო სასამართლოში ორი კერძო პირი კი არ დაობს. ყოველთვის დაობს სახელმწიფო და კერძო პირი. სახელმწიფო და ადამიანის უფლებების დამცველები. ამიტომ ეს არ იქნება არანაირი მნიშვნელობა არ აქვს კონკრეტულად რომელ საქმეზეა საუბარი. კონკრეტული ფაქტები ზეწოლის, ვინ მონაწილეობდა ამ ზეწოლაში, ვისგან იყო ეს ზეწოლა, ეს უნდა იყოს გამოვლენილი. მაგრამ ძალიან სერიოზულია თავისთავად ის განცხადება, რომ მიმდინარეობს თვალთვალი, მუქარა, დაჭერების მუქარა, თუ ვინმეს აქვს რაიმე ბიზნესი და პირადი ცხოვრებით მუქარა. ანუ რა გამოდის, რომ დღეს ზუსტად ისე, როგორც წინა წლებში ხდება ინტერესის სფეროში მოქცეული ადამიანების თვალთვალი, მუქარა, პირადი ცხოვრებით გადაღება, შემდეგ დაშანტაჟება და ასე შემდეგ. ის რაც ხდება წინა წლებში და რაზეც ქონდა ოპოზიციას მუდმივად პროტესტი, ანუ გამოდის რომ გრძელდება დღესაც, ბატონო პავლე. არ გამიკვირდება რომ იგივე რამ გრძელდებოდეს მარტივი მიზეზის გამო. საზოგადოებას არ უნახავს დასჯილი ადამიანი ამის გამო. ვიდრე არ უნახავთ კონკრეტულ ადამიანებს დასჯილს იმის გამო, რომ ასეთი ფორმით ერეოდნენ პირად ცხოვრებაში, ან აშანტაჟებდნენ კონკრეტული მასალების გამო.
მანამდე ვიდრე არ იქნება კონკრეტული დასჯილი პირები, ჩვენ ვერ ვნახავთ ამ მიმართულებით კონკრეტულ ნაბიჯებს გადადგმულს უკეთესობისკენ. დარწმუნებული ვარ, თუ რამე ცუდი ხდებოდა ამ მიმართულებით, დღესაც გრძელდება. მაგრამ რატომ გამოიძიებს პროკურატურა თუ ეს არის ხელისუფლების ინტერესი, რომ გააკონტროლოს საკონსტიტუციო სასამართლო? ჩვენ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, პირადი ცხოვრების კადრებზე ამხელა შანტაჟის და აურზაურის შემდეგ პროკურატურისგან დღემდე არ მიგვიღია პასუხი. ვინ იყო მაშინდელი მუქარების ავტორი? აღარაფერს ვამბობ, ვინ იყო ამ კადრების გადამღები. კალბატონენკა, თქვენ გახსოვთ ეს საკითხი, როდესაც წამოიწია თემა და გახდა აქტუალური, ჩვენ მაშინ დავაყენეთ პარლამენტში საკითხი საგამოძიებო კომისიის შექმნის. და მათ შორის ჩვენმა კოლეგებმა თავისუფალმა დემოკრატებმა ამ მოთხოვნას ხალი არ დაუჭირეს და ეს იყო მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი შეცდომა მათი მხრიდან. ეს ყველაფერი რომ გადასულიყო საგამოძიებო კომისიის ფარგლებში, პარლამენტში, რო ყოფილიყო მეტი საჯაროობა, რომ მიგვეყვანა ბოლომდე და გამოგვერკვია ვინ დგას ამ შანტაჟის უკან. დღეს არ გვექნებოდა იგივე ფაქტი საკონსტიტუციო სასამართლოსთან მიმართებაში. მაგრამ ვინაიდან ამაზე პოლიტიკურმა კლასმა და პარლამენტმა და მათ შორის ოპოზიციამ სამწუხაროდ და თავისუფალმა დემოკრატებმა უარი თქვეს, დღეს ვართ ამ მოცემულ რეალობაში. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ერთადერთი სწორი პასუხი ყველაფერ ამაზე არის საზოგადოების რეაქცია, საზოგადოების შეფასებები და მეტი გამჭვირვალობა, მეტი საჯაროობა ყველა ამ ფაქტს. მადლობა ბატონო პავლე, წარმატება მინდა გისურვოთ. პავლე კუბლაშვილი გირჩის ერთ-ერთი ლიდერი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახლა კი გადავდივარ დავით სერგეენკოს თემაზე. გადადის თუ არა მინისტრის პოზიციიდან საარჩევნო სიაში რა ინფორმაციას, ბოლო ინფორმაციას მოგვაწვდის გუშინდელი უმძიმესი ავარიისას დაშავებულებზე და რაბედიელის საყოველთაო დაზღვევას, რომელიც ქართული ოცნების ყველაზე დიდ მიღწევად სახელდება 4 წლის მანძილზე. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა არ შეიცვლება და არ დაბრუნდება მიზნობრივ ჯანდაცვაზე. ამის შესახებ ჟურნალისტებს ჯანდაცვის მინისტრმა დავით სერგეენკომ დღეს ექსპო ჯორჯიაში განუცხადა, სადაც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ და მსოფლიო ბანკმა ღონისძიება სახელწოდებით საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის პროგრესი და საერთაშორისო შეფასება მიმდინარეობდა. რეკლამის შემდეგ ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო დღის ამბებში.